Mēs vēl godinu frūtu. Es mīšķi šām ihmā. Kā var ģobāt, mē var diezāk gūrīm un šāp tagad amatorši molāri operatori bez koordinatoris pozīcijāse. Čem dīlā Švīcārdze, čem šūda bija tīcēpā, samsākūris parlēlūrāt savlop magistratūrāzē, da mēdā čem stāskoks online magazijā dējāni, da asēbē Facebookis da hūrūlīč kupī komaudī. Akētāng amundīnāri, rom tīs kanulūbēši, vom rovi sakmē māks, ovelīc ūtī māks kādzārēlē. Tagad aši Rogorskī kārīt Bugalteris departamentši mūšāvda čārtūlī var ყველა საკითხში, რომელიც მოლარი ოპერატორებს ეხებათ, მათი აყვანის, ჩაშტატვისა და გადამზადების ჩათვლით. Პერიოდულად ვატარებ ტრენინგებს თეგეტა აკადემიაში და ჩემს ცოდნასა და გამოცდილებას ვუზიარებ თანამშრომლებს. რთულია ისეთი სამოცის შერჩევა, რომელიც გამოხატავს შენს ინდივიდუალიზმს და ამავე დროს ხელმისაწვდომია. ეს სირთულე პანდემიის პერიოდში განსაკუთრებით გამოიკვეთა. დეანის შექმნის იდეაც აქედან წამოვიდა. მე და ჩემი და ერთად ვიღებთ ახალ კოლექციას, ვახარისხებთ და ვამზადებთ შეკვეთებს. კომოუდის ჯგუფს ჩემთან ერთად ცხრა ძალიან მაგარი გოგო მართავს. მათ გარეშე ჯგუფის სრულფასოვანი ფუნქციონირება წარმოუდგენელი იქნებოდა. დღის განმავლობაში მუდმივი კონტაქტი გვაქვს ჯგუფის წევრებთან, პარტნიორ ორგანიზაციებთან და მათთვის არაერთ გათამაშებას ვაორგანიზებთ. გუნდურობა და მეგობრობა გვეხმარება წარმატებულად გავართვათ თავი ჩვენს საქმიანობას. თეგეტას შეძენილი უნარჩვევები მეხმარება ჩემს პირად საქმიანობაშიც. ასეთ წარმატებულ და მასშტაბურ კომპანიაში მუშაობა მიქმნის სტაბილურობის განცდას, რაც დღევანდელ რეალობაში ძალიან მნიშვნელოვანია. კოლეგების მხარდაჭერა კი მაძლევს უდიდეს მოტივაციას, რომ წინ უფრო დიდი მიზნები დავისახო.